Ivan Javakhishvili სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტს შორის თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. ხელშეკრულება საერთაშორისო ჰუმანიტარულ სასწავლო დისციპლინას, ასევე პროგრამების და კვლევების განვითარებას ითვალისწინებს. მემორანდუმის ფარგლებში წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორ მასწავლებლებისა და სტუდენტების საერთაშორისო კონფერენციებში, ტრენინგებსა და ჰუმანიტარული სამართლის სფეროში დაგეგმილ ღონისძიებებში მონაწილეობას უზრუნველყოფს. Ეს გაფორმდა მემორანდუმი წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტსა და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს შორის, რომლის მიხედვითაც კომიტეტი დაეხმარება ჩვენს უნივერსიტეტს ჰუმანიტარული სამართლის საგნის და დისციპლინის წაკითხვაში, ჩვენი სტუდენტების დონის ამაღლებაში ამ მიმართულებით და სხვადასხვა გასულ პროგრამებში ასევე შეგვეწყობს ხელს და ასევე საინტერესოა, რომ ესენი გადმოგვცემენ დაეხმარებიან ჩვენს ბიბლიოთეკას და მსგავს ტიპის ამ დისციპლინისთვის აუცილებელ ლიტერატურას გადმოგვცემენ. დღეს ურთიერთგაგების მემორანდუმის ხელმოწერით განმამტკიცებთ ამ ურთიერთობას. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან თანამშრომლობა ცხადყოფს, რომ საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლის სწავლება ჩვენ საერთო ინტერესს წარმოადგენს და კარგი საშუალებაა ამ სფეროში გამოცდილების გაზიარებისთვის.